და მოკლედ, ალბათ როგორც სათავიდან უკვე მიხვდით, მარიამმა ჩხაპელიამ გამოგვიგზავნა რაღაცები. აქედან ნიკას ვეძახი, რომ აი მთეთრ პარს ქვემოდან ხელი ამოუდე, რომ არ გაძვრეს ძირი, იმიტომ რომ მარიამმა გამაფრთხილა. აბა მარიამმა, ვაიმე რამ სიმძიმეა. მარიამმა დეიდამ რა გამოგვიგზავნა ხალხო? ეს აბა ვნახოთ. კოკოკო. ეს არის ლორი. ვაიმე რაჭული ლორი. ეხა გავგიჟდები. ვაიმე დედა, ვაიმე დედა, ვაიმე დედა. ო, ისეთი სურნელი აქვს, რომ აი ეს რა არის? ამ დროს იქიდან ტელეფონის დასადები მომიტანე, თორე ესე მიდი. ღერღილი, ეს არის ღერღილი. ხო. ეს არის ჩია. მათ რამდენი? ჩიას ფეცლი. მაკოდინი. წიწიბურა. ვაიმე რა გოგოა, შაქარი. ესო იკასო, ჩემგანო მეთქი, მეგრელი მეგრელს ყოველთვის გაუწვდის შაქარს ხო. და ოსკი წითელი. კაი, ეხლა ესენი გადავალაგოთ. ასე. კი. ეხლა აბა ვნახოთ აქ რა არის. აქ რა არის? აბა, რა არის აქ? რა არის? დედა. ეს რა არის, დე? ნახე? უნდა ჩააცვა ესენი. უნდა ჩააცვა. გოგოს. კაბა, ნახე? აი ასე. აი რა საყვარელო ტანსაცმელებია. მოიცა ცოტა? კაი, გასაფერადებლებიც არის. აი იქ წაიღე. იქ წაიღე, დივანზე წაიღე, მიდი. ოკეი. მოიცა? მოიცა. ეს ზუსტად ისეთია სოფიამ რომ მომიტანა, ლამბაქები რომ აქვს დაკარგული. ზუსტად. ჭიქები. ყავის და ესა, ლამბაქი. აი. რა საყვარლობა. ეს? ვაიმე. ეს იმისთვის. სოია სოუსი და ეგეთებისთვის. თან იცით როგორი კონსისტენცია აქვს შიგნით. ძალიან საყვარლობა. ვაიმე, საბავშო. ევა, მე კაი სუნი აქვს. ნახე, მოდი, სუნა მოდაგასხა. ნახე კიდია. Hello, kitty. Very cute. Hello, kitty. ვაიმე, ვაიმე. ეს არის მიკროსკოპი. მე მინდა. ეს გუსუბა იქრი. აჰა. ვაიმე და ეს კიდე ისა. მგონი ისა ელემენტები უნდა და სათამაშო ისაა. It's cute. ამეშო. რა საყვარლო. აი ვაიმე, როგორ მიყვარს ეს. ნახეთ პროსტა როგორია. იქ და გულები. Animals are our friends. ცხოველები ჩვენი მეგობრები არიან. ესეც თბილი, შიდა. კარგი მატერიალი. ვაიმე, ეს მოიცა? ეს საჩემო. აა! Oh no! Oh no! თან ნახე რა ლამაზი ისა. და ეს შორტი, შარვალი. ვაუ! ვაუ, ვაუ, რა ლამაზია. ნუ სახლში ჩასცმელი, მშვენიერი. ის არის პიჟამა, მაგრამ სახლშიც მშვენიერი შავი, იცის რომ შავი მიყვარს. შავი როლინგი. უფ, უფ, უფ. და ეს რა სიყვარული. და ფინკ. ალბლებიანი საბანი. აუ ეს სუნამასიც რა კაი სუნი აქვს. ოღონდ მგონი ეხა შენ ამას არ მოეკარო, შენი ჭირი მე ჯერჯერობით. ეს მე ჩავდო და დალახულ. და ხედე. შეხედე გოგოა? ეს ჩავდო აქ. მგონი არ მეეკარო. გოგო უნდა. და კიდე აი აქ. ეს არის კიდე. აი, რა საყვარლობა ქუდია. მე არ მომეწონა ცხოვრებაში ქუდი. და როგორ მიხდება და ხო მიხდება? ესეც ევამ მოიღო. სილიკონის საბრტყელებელი. ვაიმე რა ლამაზია. ნახე პროსტა რა სილამაზეა, ზარასია. 4-5 ზუსტად. ნახე ჩოხა. ჩოხის ის მაიკა. დედა გოგო უყვარს. აიმე რა საყვარლობები, აღარ გავგიჟდები. Please, love and harmony. გთხოვ, სიყვარული და ჰარმონიაო. აზრიც კი, არსიც კი, ყოველთვის ისეთი აქვს, ან მარტო ნახ, ვაიმე დედა რა ლამაზია. ერთი დაინახეთ რა სტილია. პატარა ქალის იმენა. ის ისე გაერთო იქ, რომ აქ აღარც იყურება. ხო. ეს ევასთვის. სამყარო სიყვარული და ჰარმონია ეწერა. ბოდიში. უფრო ფართო ცნება ყოფილა. აუ, ნახეთ რა საყვარლობა. უკაცრავად. ვაიმე, ესეთი ხუდები როგორ მიყვთა, ნახე რა ფერია პროსტო. ეს თორნიკეს საყვარელი ფერი. ეს არაა თორნიკეს საყვარელი ფერი, ეს ის ფერში მიდის. ის ბორდოა. შარვალის ბორდო და ვაიმე, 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 რამდენი რამეა! ვაიმე, ეს ნახეთ რა საყვარელია! პროსტო ნახეთ რა ლამაზია! ევას ეჭვენი. ევი ნახე! მარიამი დეიდამ გამოგიგზავნა. Cute, ბიჭებია. Cute არის, ხო? ვაიმე, ესეც რა საყვარელი მიღა. ვაიმე, ეს ნახეთ. ევა ნახე. ეს დათვი. დათვი, ხო? შარვალი. თბილი, მშვენიერი. დედა, მაია უნდა. თმისა მაგრი, ეს მე, ეს დედას. დედა. ვაჩენე მანქი? ვგიჟდები ესეთ მისამაგრებზე, თემიდან მინდოდა რომ გამომეწერა ესეთი სტილისები. რავი რა გულმა უგრძნო. ელასტიკი ნახეთ. მე და მარიამ ძალიან გვიყვარს ეს გულების თემატიკა. ვაიმე რა საყვარელია, უყურეთ როგორია? ანუ ის არის. ანუ ბავშვი ხო მაღალია და ხელი ვერ შეუშალოს რა ნასკების ქვეშ. და ეს თხელი ელასტიკი. აუ რამდენი რამეა პროსტო. ვაიმე, ვაიმე ხარ მოვკვდე. ნახეთ როგორი შორტია. ევა ნახე როგორი შორტია. Cute. კიდე გული, კიდე გული, კიდე. აი მეორეა. ეს შარვარი. ეს ზედა. ეს პიჟამაა მგონი. ვაიმე რა საყვარელია. ამაზე ნამდვილად გაგიჟდება, ეხლა რაც უნდა ამოვიღო. ვაიმე. ამაზე მეც გავგიჟდი. ევა, ამას შეხედე. ევა. შენია ხო, 6 წელი აწერ. ღმერთო, ნახე რა ლამაზია, პროსტა. შეხედეთ რა სილამაზეა. დედა. პრინცესასია. პრინცესას რო უნდა ეცვას. შენია. მარიამი დეიდამ გამოგიგზავნა. და მისი კი, ეს ესეც სპორტული, ესენი ხო იცი ძალიან მოდაშია, ეს სპორტულები. აი მე აღარ ეტევა. ეს მაგისი შემოსაცმელი. აუ რა ლამაზია. შავი ის და შავ-თეთრი ეს. ვერცკლავით ადიდასი. დედა. კამანინა ერთი? აა. და ნასკულიკები. ესე იგი ევა ახლა სულ ფეხში შვერი დადის სახლში და რამდენიმე ნასკი ვიყიდე, ისე სწრაფად აპუჭებს ყველას და მარიამის გამოგზავნილები რაც ქონდა იმდენი ხანი ქონდა, ნახეთ რა საყვარელი. ვეფხვია. არა. გველია მგონი. ნახე. რა საყვარლობაა. ასე. ესა. ლამაზი ესეც. და ის ფერი. აუ რა მაგარია. ღმერთო რა კარგია. როგორ მიყვარს აი ლორი გავსინჯო? რაც ჩვენ ერთმანეთი არ გვინახავს, მე და მარიამ იმდენი რაღაცა მოხდა ორივეს ცხოვრებაში. და რომ ვნახავთ ეხლა ალბათ არ ვიცი მე რამდენი ხანი ვერ გავშუმდებით. ვერ გეტყვით. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ეს და არ მოჭრის ამას წესიერად. აი პატარას მივჭრი. მე როგორ მიყვარს ამის სუნი. გოგოქივა. ქვენც მინდა. ქვემ იმაც მომიწერე. მე სიყვარული ვერ ავჭრი, ძე სხვადანა უნდა. მინ წაიღე და მოიჭე. ესე იგი, უზომო დიდი მადლობა. ძალიან მიყვარხარ. რა ვიცი, ყველაფერი არის საუკეთესო, ძალიან კარგი. და ესე ძალიან კაი სუნი აქვს, სხვათა შორის ძალიან მომეწონა. რა საყვარელია, კიტი. კიტუნია. ეს სულ მინდოდა. და ვერც ერთხელ ვერ დავადგი საშველი. მე ძალიან მიყვარხარ ფისო. გაგოცეთ. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხარ და გელოდები.